ტრადიცია საქართველოში. თქვენ უყურებთ იმედის დღეს. მე ნანიკო არხაზარაძე. მე კავარამიროჯიბი და დღეს ჩვენს ეთერში ვნახავთ. რა არის ახალი სკოლის მოდელი? მეტად სახალისო გავხადოთ საგაკვეთილო პროცესი მათთვის. ეს არ დავამსგავსოთ რაღაც ყოველდღიურ რუტინას. და მოსწონთ თუ არა ის ბავშვებს? ხიარულია და ამიტომ უფრო კარგად სწავლობთ ჩვენ. რა ეხმარება ბავშვს კარგად სწავლაში და რატომ არის აუცილებელი არაფორმალური განათლება თანამედროვე სამყაროში? ნიშნები არ იწერება და არ არის სტრესი. უფრო მეც ვიგები იმ გაკვეთილიდან, ვიდრე ჩვეულებრივად მონიტორული მასწავლებელისგან, რომელიც უბრალოდ გიკითხავს ლექციას. ყველაფერი არაფორმალური განათლების შესახებ. თიკა წერეთლის რუბრიკაში წესები მშობლებისთვის. ფრჩხილისა და კანის სოკოვანი დაავადება. ყველაზე მეტად ვინ არიან რისკ ჯგუფის პაციენტები? როგორია დაავადების პირველი ნიშნები და როგორ უნდა ვუმკურნალოთ სოკოვან დაავადებებს? დეტალებზე დერმატოვენეროლოგი სოსო კობახიძე იმედის დღეში. ენდომეტრიოზი 21 საუკუნის დაავადება, რომელიც ხშირ შემთხვევაში უშვილობას იწვევს. როგორია მკურნალობის თანამედროვე მეთოდები? სპეციალისტის რეკომენდაციები. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს იმედის დღეა. ივლისია გარეთ ცხელა და სწორედ ასეთ სიცხეში აქტიურდება ძალიან ბევრი დაავადება. მათ შორის როგორიც არის ფჩხილისა და ფეხის სოკო. საინტერესოა რა სიმპტომები აქვს და როგორ უნდა ამოვიცნოთ, თუ კი რეალურად ჩვენ ეს დაავადება გვაქვს. ამ და სხვა კითხვებზე უკვე ჩვენი სტუმარი გვიპასუხებს თბილისის დერმატოვენეროლოგთა ასოციაციის თავმჯდომარე სოსო კობახიძე. გამარჯობა, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. პირველ რიგში ალბათ საინტერესოა, რამდენად ხშირია ფჩხილისა და კანის სოკო. საერთაშორისო სტატისტიკით და საქართველოს არ განსხვავდება, დაახლოებით 20% მოსახლეობისას აწუხებს ფჩხილის სოკოვანი დაავადებები და ასევე კანის სოკოვანი დაავადებები. ანუ 5-დან 1-ს აწუხებს ხოლმე ესეთ. ანუ ახლა 5 ადამიანი რომ ნახოთ ჩვენ სტუდიაში შესაძლებელია ერთ-ერთს ხონდეს. რანაკლოვი სოკო ეს პირობით პათოგენური ორგანიზმია, რომელიც ცხოვრობს და თუ მიეცა ზრდის საშუალება იზრდება და აზიანებს კანს და ასევე ფჩხილს და თმიან მიდამოსას და ნებისმიერ ადგილას შეიძლება განვითარდეს. ანუ ყოველთვის ხილული არ არის, როგორია ეს პირველი ნიშნები, რომლითაც შეგვიძლია ამოვიცნოთ ეს დაავადება? პირველი ნიშნები თქვენ როგორც ახსენეთ, ზაფხულში უფრო ჩანს, იმიტომ რომ უფრო გახდი ფეხსაცმელს, ღია ფეხსაცმელს ატარებენ ადამიანები და დააკვირდებიან. ფჩხილზე სხვანაირად არის, ხედავთ ხოლმე ფჩხილის გასქელებას, მოთეთრო ნადებს, ფერიც სხვა აქვს ხოლმე, ხო, მტრევადობაც და ასე შემდეგ. და მაგრამ ყოველთვის ეს შეიძლება არ იყოს სოკოვანი ინფექცია, ამიტომ ამის დიაგნოსტირებისთვის ძალიან მარტივი მეთოდები არსებობს, რომელიც ძალიან ადვილად ხელმისაწვდომია უმრავლეს კლინიკაში. ანუ ერთი არის რომ დავინახე რომ ჩემმა ფჩხილმა უბრალოდ ფერი იცვალა ამ ფორმა. კიდევ რას უნდა მივაქციოთ ყურადღება? ანუ პირველი სიგნალი რა არის რომ მე მივმართო ექიმს, ანუ თქვენ? პირველ რიგში ალბათ რომელი ფჩხილია ხოლმე ეს ძირითადად არის პირველი და ბოლო თითები. ეს ზედა კიდურის თუ ქვედა კიდურის? დიახ. ლაპარაკობთ, იმიტომ რომ შესაძლოა მოძრაობთ, ყველაზე მეტად მოძრაობს და დატვირთვა აქვს პირველ დღეს. ამ დროს ხდება ხოლმე ფჩხილის ფირფიტის განლევა, ფერის ცვლილება და თქვათ იგივე მოჭრის დროს ხდება აშრევება ფჩხილის ფირფიტის და სარექსოვილის და შეიძლება წამოიწიოს კიდევაც ფჩხილი და ამ დროს აუცილებლად მივაკითხავთ ექიმს და ექიმის დაკვირვების ქვეშ გადამდებია? აი რაღაც საერთო ფეხსაცმლით მაგალითად შეიძლება გადავიდეთ. განსაკუთრებელია ჩვენ რო ყოველთვის ცალ-ცალ ეს თავისთავად. მაგრამ ქალებმა განსაკუთრებით იციან ხოლმე თქვათ რაღაცა თხოვება ფეხსაცმლის განსაკუთრებით. მაგრამ სოკო შესაძლებელია ეხლა მეც მქონდეს ხელობის ციცე, მაგრამ არაფერს არ იწოდეს. ამიტომ მარტო გადადებაზე არის, უნდა განვითარდეს სოკო და ამ გააქტიურდეს და ამისთვის ეს პირობები უნდა მოусვოთ როგორც. მოიცა სოკო შეიძლება მქონდეს და ის არ განვითარდეს, ესეთი შეიძლება იყოს და მთელი ცხოვრება ასე უბრალოდ იყოს სოკო. ასე ცხოვრობდეს თავისუფლად, ანუ პირობით პათოგენურად იქნება. ფჩხილზე შეიძლება რომ არსებობდეს სოკო. და არაფერს არ უშლის ის ხელს, ფჩხილი თავისთვის ცხოვრობს თავის სოკოთი. კი. რაც შეეხება მკურნალობას, აი როდის რა ეტაპზე უნდა მიმართო ექიმს და როდის ითვლება რომ დაგვიანებულია მკურნალობა? იმიტომ რომ თქვათ დასაწყისი სავსებით საკმარისია ხოლმე ადგილობრივი თერაპიის საშუალებები, რომელიც უფრო
იაფიც არის, უფრო ხელმისაწვდომიც არის, აქ წარმოდგენილი არის ექსოდერილი წვეთების სახით და მალამოს სახით, რომელიც დასაწყისშივე შესაძლებელია მისი გამოყენება და ექიმ შეუძლია რომ დააგინიშნოთ ხმარების წესსაც აგიხსნით ექიმი, ძალიან ადვილი მოსახმარე არ აქვს სუნი, არ აქვს. რომელი რა დროს არის უფრო რეკომენდებული წვეთები? წვეთები რეკომენდებულია ფრჩხილის სოკოვანი ინფექციის დროს და აქ არ უნდა დაგვაუწყოს რომ მის ჩაწვეთება უნდა მოხდეს ფრჩხილისა და აი ამ გამყოფ ზედაპირის შორის. კარგად ჩავიდეს. ანუ ზემოდან ფრჩხილის ფირფიტ არის ესეთივე სტრუქტურა, ზემოდან მისი ხმარებას აზრი არა. რაც შეეხება კრემს, კრემი იხმარება კანის გარშემო, ფრჩხილის კანის გარშემო და ასევე კანის სოკოვანი დაავადებების აი ეს როგორ უნდა ამოვიცნოთ, როდესაც კაი ფრჩხილი მივხვდით, რომ ფერს იცვლის, ფაქტურას იცვლის, აშლილება ხდება. რაც შეეხება კანს, ახლა პირველად თუ ათვალიერებ ჩემს ხელს ასე. უცებ რა აღმოვაჩინო, ხო? ძალიან ადვილია ეს ძირთად არის ხოლმე ნაკეცების მიდამოში, სადაც მეტად მიდის მოძრაობა, ეს არის იღლის, ფოსო, საზარდულის შიდა მიდამო. ამ შემთხვევაში ხდება ხოლმე ჭარბეულფრიანობის დროს, ესეთი უსწორო ფორმის ლაქას ვიღებთ ხოლმე შემოსაზღვრული კიდეებით, არა ხო? არა, მაგრამ გიჟივით ვათვალიერებ ჩემს ხელს. არსებობს ეს ძალიან ადვილი ვუდის ნატურა, რომელიც ეს თქვენ გაქვთ კაბინეტში ხომ, რომ აბნელებთ და იმით რო უყურებთ. რომელიც მომწვანო ნათებას იძლევა, ეს საეჭვო შემთხვევაში თორე ისედაც გამოცდილი თვალისთვის ძალიან ადვილია მისი აღმოჩენა. ამ შემთხვევაში უკვე კრემს ვიყენებთ და რომელიც აი ეს ექსოდერელის კრემი ერთხელ დღეში სავსებით საკმარისია, რომელიც ქმნის იმ კონცენტრაციას, რომელიც სოკოს გასანეიტრალებს სავსებით საკმარისია. ეს ერთგვარი პრევენციისთვისაც შეიძლება, რომ ვთქვათ, აი სეზონურად თუნდაც სიცხეში, როდესაც მატულობს უფრო ხო, შემთხვევებიდან რისკი პრევენციის პრეპარატის გამოყენებას მაინც ეს თუ რა ხშირად ქონდა, ან თქვა თუ აქვს პაციენტს დიაბეტი, ან სხვა რაღაც, ეს ჯობია რომ ექიმმა შეურჩიოს, თორე პაციენტებს თვითნებურად პრევენციისთვის გამოყენებას არ ურჩევ. რა პერიოდში შეიძლება რომ ალაგდეს ეს პროცესი? აი რა ხშირად არის ხოლმე ესეთი მომართვიანობა, რომ აი არ მიშველა და ჩხილის ფირფიტას ხელზე იზრდება დაახლოებით 6 თვე, ფეხზე 9-დან 12 თვე. და ჩვენ ხილულ ეფექტს დაახლოებით ჩხილის შეცვლისას ვხედავთ 3 თვის მერე. მანამდე ისიც ნაწილობრივ, როდესაც უკვე ჯანმრთელი ფჭილი გამოდის. და არა მთლიანად. ამიტომ მოითხოვს დროს და ამიტომაც სწორია, რომ რაც შეიძლება ადრე უნდა მოხდეს კურნალობის დაწყება. და ადრე ფჭილს აძრობდნენ, იძრობდნენ, იყო ესეთი პრაქტიკა, პირდაპირ იშორებდნენ. არ არის ხომ? ესე ნამდვილად არ არის საჭირო, მით უმეტეს თანამედროვე პრეპარატი, რაც შეეხება ამ პრეპარატს, ეს ავსტრიული წარმოების არის. დაახლოებით 40 წლიანი გამოცდილება არის მისი ხმარების და მისი მოქმედება სავსებით არ მოითხოვს არანაირ ფჭილის და ქირურგიულ ჩარევას. თუმცა ჩვენ ძალიან ხშირად სხვადასხვა მედიის საშუალებით გვესმის ძალიან ბევრი სხვა პრეპარატის არსებობის შესახებ. რა უპირატესობაა კონკრეტულად აი ამ ექსოდერილ სხვა წამლებთან შედარებით, იმიტომ რომ როგორც მივხვდი, ეს ხარისხიანი წამალია, ხო? პირველ რიგში რომ ადვილად შედის ფჭილის ფირფიტის ქვედა. ამიტომ არის უპირატესობა ის რომ არის ევროპული ხარისხი და შემოწმებული და მრავალწლიანი გამოცემა დაახლოებით 70-იანი წლებიდან არსებობს ეს პრეპარატი და უკვე მრავალი კვლევა არის ჩატარებული და ასევე კრემს ახასიათებს ანთების საწინააღმდეგო მოქმედებაც, იმიტომ რომ სოკო თავის ცხოველ ყოფილობის პროდუქტს გამოყოფს და იმან შეიძლება გამოიწვიოს ადგილობრივი ანთება და შესაძლებელია სტეროიდულ პრეპარატებთანაც აი ანთების საწინააღმდეგო ეფექტი კრემის. ბატონოსო, მე გამიგია რომ ზოგადად სოკო საჭიროა ჩვენი ორგანიზმისთვის, უბრალოდ სეზონურად თითრი მატულობს, ხან კლებულობს. აი ესეთ შემთხვევაში რა შეგვიძლია ვუთქვათ მაყურებელს, თუ კი სოკო რაღაც ერთჩვენიერ დღეს იჩენს თავს, ეს ნორმაა და ეს არ არის გადახრა და პათოლოგია. ამის მოვლა შეიძლება ძალიან მარტივად, ხომ? რასაკვირველია, გადახრა არის. არ უნდა განვითარდეს სოკო, თორე სოკო შესაძლებელი კიდევ ერთხელ არსებობს. აი მოვლის წესებზე მინდა რამოდენიმე სიტყვა ვთქვათ. აი არ არის აუცილებელი ყოველდღიურად
ანტიბაქტერიული საპნების ხმარება, იმიტომ რომ შეიძლება ამ დროს სოკოს განვითარება გამოვაშროთ თავიდან ბოლომდე ჩვენი კანი. კანს აქ თავისი სიმჟავიანობა, ეგრეთ წოდებულ პH-ში 5.5 არის, რომ არც ტუტე არ გვჭირდება, არც მჟავე არ არის. დიახ. ამიტომ ნეიტრალური არე უნდა შეიქმნას და ამ შემთხვევაში არ განვითარდება. რასაკვირველია შესაძლებელია, როდესაც ჭუჭყიანი ვართ ან რაღაცა რა კვირაში ერთხელ შეიძლება ანტიბაქტერიული საჭიროა იმგზავრეთ სადმე კი ბატონო შესაძლებელია, მაგრამ აი ესეთი გავრცელებული მეთოდები რომ სარეცხის საპონი არის სარეცხისთვის 72%-იანი ცხენის შამპუნი არის ცხენისთვის და ასე შემდეგ და ამიტომ თუმცა ეს მოძველებული მეთოდია, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გამიგია რომ ეს სარეცხის საპონი რაღაც იმიტომ არის სარეცხი რომ აწერი რომ სარეცხისთვისა. დაუბრუნდეთ ისევ ამ პრეპარატს და ჩვენი ფრჩხილის ან კანის სოკოს თუ კი გვაქვს და ჩვენ დაგვინიშნა ექიმმა სწორედ ეს სამალი. თქვენ ახსენეთ რომ ხელის ფრჩხილი 6 კვირის განმავლობაში ამოდის, ფეხის ფრჩხილს კი 6 თვის და ფეხს უფრო მეტი ჭირდება. რა დრომდე უნდა ვიმკურნალოთ? ჩვენ ბოლომდე უნდა დაველოდოთ ფრჩხილის გამოსწორებას? არ არის ესე, იმიტომ რომ როდესაც ეს პრეპარატის უპირატესობა იმის არის რომ ექსოდერელი, როდესაც ჩვენ ხმარობთ შედის ამ ფრჩხილის ფირფიტის ქვეშ, თვითონ ფირფიტას აქვს თავისი ეს ეგრეთ წოდებული ღარები, რომელთაც ივსება ეს ცარიელი სივრცეები და ამ დროს როდესაც იზრდება ახალი ფრჩხილი, უკვე ხდება წამალი. ანუ ესეთი მოქმედების მექანიზმია. მინიმუმ 3 თვე ალბათ საჭირო არის და შემდგომ უკეთესი იქნება თუ ექიმი შეამოწმოს ღირს კურნალობის გაგრძელება თუ შეიძლება აღარც იყოს საჭირო. თუმცა კურნალობამდეც ექიმმა უნდა დაგვინიშნოს ეს სამალი ყველა შემთხვევაში. შესაძლებელია როგორ დავაჯგუფოთ, თქვათ, ვინ შეიძლება იყოს რისკ ჯგუფში, ანუ ვის უფრო ხშირად აქვს შანსი რომ ეს სოკოვანი დაავადებები. აი ვახსენეთ ჩვენ დიაბეტით დაავადებული ადამიანები, სპორტსმენები, წოდება ათლეტიკ ფუდს რაც ქვია. დიდი დატვირთვასაც აქვს ფეხზე, თითზე. დიდი დატვირთვა და რეზინის ფეხსაცმელი, ასევე თქვათ პატიმრები საპატიმრო დაწესებულებაში არის პრეპარატებს, როდესაც იღებენ ხანგრძლივი დროის განმავლობაში ჰორმონალური პრეპარატების ქვეშ, ვინც იმყოფება არამორგებული ფეხსაცმელის, ვინც ატარებს უხარისხო ფეხსაცმელმა შეიძლება ადგილობრივ გამოიწვიოს ანთებითი რეაქციები და უკვე მიეცეს საშუალება რომ სოკოს რომელიც გვაქვს გააქტიურდეს და საერთო მოხმარების აუზებს ვინც ხმარობს და არ იყენებს ინდივიდუალურ ფეხსაცმელებს, ყოველთვის უნდა იყოს ინდივიდუალური. ამ შემთხვევაში შესაძლებელია განვითარდეს, მაგრამ სოკო არის ეგეთი გავრცელებული აზრი, რომ სოკო არ რჩება, ნამდვილად შესაძლებელია სოკოჰანი ინფექციის მარშრუტი განკურნებადია, ოღონდ უნდა დრო, ექიმის დაკვირვება და სწორი რემისია რამდენი წელი შეიძლება მოგცეს ფორმალურობა. იმუნიტეტს არ იძლევა, თუ მოულით ანუ ჰიგიენაზეა ისევ და ისევ დამოკიდებული. ჰიგიენაზე და მოვლის წესებზე, რომ გამშრალება კარგად ბოლომდე. აი რამდენიმე ისეთ მნიშვნელოვანი წესი ჩამოვაყალიბოთ, ესეთი ოქროს წესი ამ თემასთან მიმართებაში, თუმეტეს რომ ცხელა ახლა. ხშირად შეიძლება დაბანის სიხშირეს მნიშვნელობა არ აქვს, დაიბანეთ რამდენჯერაც გინდათ, უნდა ვიხმაროთ ნეიტრალური საპნები, თუ გვაქვს სიმშრალე კანის, მის მიხედვით გამოვიყენოთ დამატენიანებელი კრემები, ყოველთვის არ არის საჭირო ნოტიო იყოს ფეხსაცმელი, ან კარგად გავაშროთ. გამოვიყენოთ ხშირად წყალი როგორც დასახლევად, ასე დაბანათაც და ოდნავი ცვლილებების დროს ეს შეიძლება რომ არ იყოს სოკო, ჯობია რომ მიაკითხოთ ექიმს და თუ საჭირო არის ექიმი აქ არ არის აუცილებლად სპეციალისტთან პირველად ვიზიტი, შესაძლებელია ოჯახის ექიმაც განსაზღვროს თუ საჭიროა. მაგრამ არიან პაციენტები, რომელსაც რეალურად ასე თვალსაჩინოდ ჩანს, რომ ის ფრჩხილს რაღაცა ჭირს ალბათ სოკო და ისინი არასდროს მიმართავენ ექიმს. სადამდე შეიძლება მიიყვანოს ყურადღების არ მიქცევა ან ფრჩხილზე, ან კანზე, აი რა შეიძლება განვითარდეს. ასაგროა ეს სიცოცხლისთვის საშიში დაავადება ნამდვილად არ არის, მაგრამ ჯერ ერთი ყველაფერს თავი დავნებოთ უშნოა. მეორეს ერთი კიდევ გამოყოფს თავის პროდუქტებს, რომელიც ალერგიული არის და შესაძლოა ადგილობრივი ანთებითი რეაქციები გამოიწვიოს. ასევე გასქელებამ შეიძლება ძალიან უშნო გაიზარდოს და ფეხსაცმელის და შეგვიშალოს ხელი. საკურველია და როდესაც ხელმისაწვდომი არის და არის თქვა ფასითაც
ხარისხითაც ხელმისაწვდომი არ ღირს ისეთი. ანუ ეს არ არის რაღაც ძალიან დიდ ხარჯებთან დაკავშირებული. ერთ-ერთი მოითხოვს დროს და პაციენტის და ექიმის ყურადღებას. შეთანხმებულ მუშაობას. ახლა კითხვა მოვიდა ჩვენი მაყურებლისგან, როგორც ჩანს, მას თინეიჯერი შვილი ყავს. ჩემი შვილი სახლში მოდის, არასდროს ფეხზე არ იხდის, მუდმივად არის ფეხსაცმელში, ღამეც კი ძინავს წინდებით. ანუ მისი ფეხი ვერ ახერხებს სუფთა ჰაერზე გასვლას. ეს ამ შემთხვევაში არის თუ არა რისკის ქვეშ? გასაკვირველი არის რისკის ქვეშ და ჯობია რომ აეხსნას, რომ გასაკვირველი შესაძლებელია. ახლა გვისმენს და იმედი გაიგებს. გასაკვირველია. ნამდვილად არა მარტო ამის გამო, ასევე ოფლიანობის და სუნით შეაწუხებს. ჰიგიენაზე აღსაუბრობთ ამ. ხო, სასურველია ხო? ჩვევაზეა დამოკიდებული. ბევრი ადამიანი არის, რომ თუნდაც საგარეო ფეხსაცმლით მთელი დღე შეუძლია სახლში გაატაროს და ზოგიერთი ისიც ყოველთვის სახლის ფეხსაცმელები რამდენი საშუალებაც არის რომ გქონდეს ლანჩიანებიც, როდესაც არა მარტო რეზინის ძერზე, კი გასაკვირველია უფრო ადვილია, მაგრამ თუ დიდხანს ვატარებთ რეზინის ფეხსაცმელს, მაგრამ სახლში მაინც მოვიდა. მოკლედ ერთს მივხვდით, რომ ზაფხულია და სწორედ ეს ის პერიოდია, როდესაც შესაძლებელია სოკომ თავი იჩინოს როგორც ფრჩხილზე, ასევე კანზე. პირველი სიმპტომი არის 5-დან 1-ს მაინც აწუხებს ასეთია სტატისტიკა, ანუ საკმაოდ გავრცელებული. მე რეკლამისთვის რომ ექნება, რომ ჩვენ თანამშრომლების ფრჩხილები და თითები სკოლაში რომ იყო ადრეხილები მაჩვენე. საერთოდ ექიმთან დათვალიერება, კანის ექიმთან იწყება ფრჩხილებით, მე ვანთვალიერებთ მე თავის თმიან მიდამოს და ასევე შესაძლებელია იქაც გასაკვირველი მოძრავ ადგილებს სადაც შესაძლებელია ასევე იდაყოსაც ვათვალიერებთ მოკლის მიდამოს და ნამდვილად დამარცხებადია ეს არ არის ისეთ დაავადება რომ როდესაც ამი საბალალო შედეგებამდე შეიძლება და ამიტომ დროულად მიმართოთ ექიმს და დღესდღეობით საქართველოში არსებობს როგორც პრეპარატები, ასევე ადგილობრივი მოხმარება, ასევე დასალევი, ასევე ლაზერიც არსებობს და ყველაფერი საქართველოში ხელმისაწვდომი არის. მაგრამ თავარია ჩაიცვათ ის რაც გსურთ, მაგრამ სანამ ჩავიცვევთ, ეს არის რომ ჰიგიენას ყურადღება მივაქციოთ, ფეხი ბოლომდე გავიმშრალოთ, ვიდრე ჩავიცვოთ, თუ კი სახლში მიდიხართ, აუცილებლად გაიხადეთ საგარეო ფეხსაცმელი და მოირგეთ სახლის და ასევე ღამე წინდებით არ დაიწყეთ, იმიტომ რომ ჩვენ ფეხსაც ჭირდება ჰაერი. სხვა ნებისმიერ შემთხვევაში იმის ყავს პრეპარატებიც არის და იმედი მაქვს რომ ძალიან მალე გამოჯანმრთელდებით თუ კი რამე გჭირთ. მადლობა მოგზაურობისთვის კიდევ ერთხელ. ჩვენ შეკითხვებს პასუხობდა თბილისის დერმატოვენეროლოგთა ასოციაციის თავმჯდომარე სოსო კობახიძე. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ჩვენ რამდენიმე წუთით შევისვენებთ, რას ნიშნავს არაფორმალური განათლება, ამას ერთად გავარკვევთ ჩვენს ტრადიციულ რუბრიკაში წესები მშობლებისთვის, ოღონდ რეკლამის შემდეგ. იმედის დღე ბრუნდება პირდაპირ ეთერში და ჩვენი ტრადიციული რუბრიკა უნდა შემოგთავაზოთ წესები მშობლებისთვის. ჩვენ ყველანი ვთანხმდებით, რომ ყველაფრის გამოსავალი ალბათ და ყველაფრის პასუხი განათლებაშია და ძალიან ხშირად მსჯელობთ, როგორი უნდა იყოს ეს განათლების სისტემა, როგორები უნდა იყვნენ პედაგოგები, მაგრამ დღეს ერთად ვეცდებით გავარკვიოთ, რას ნიშნავს არაფორმალური განათლება და რაში ეხმარება ის ბავშვებს. თიკა წერეთელს უნდა მივესალმოთ, ამიტომ თიკა მოგესალმებით. რას ნიშნავს ეს არაფორმალური განათლება? მოგესალმებით. არაფორმალური განათლება არის სწორედ ის განათლება, რომელიც ყველაზე მეტად უყვარ მოდელი რეალურად, რომელიც ყველაზე მეტად უყვართ და მოსწონთ ბავშვებს. ეს არის სხვადასხვა სახის შემეცნებითი კლუბები, სადაც არ იწერება ნიშნები და ბავშვები ძალიან დიდ ინფორმაციას და სხვადასხვა საჭირო უნარებს იღებენ ყოველგვარი სტრესის გარეშე. ეს უკვე ყველა ბავშვს მოსწონს და სხვადასხვა ძალიან მნიშვნელოვანი უნარებს იძენენ ხოლმე ბავშვები, ისეთი როგორიც არის მსჯელობა, საკუთარი აზრის დაფიქსირება, სხვისი აზრის მოსმენა და პატივისცემა, მოძიება ამა თუ იმ ინფორმაციის და საერთოდ ძალიან დიდ ინფორმაციას იღებენ. ესეთი კლუბები საერთოდ არის სავალდებულო, წესით უნდა იყოს სავალდებულო სკოლებში, მაგრამ ზოგიერთი სკოლა ითვალისწინებს ამას, ზოგიერთი სკოლა არ ითვალისწინებს. კერძო ალბათ მეცნიერად. ზოგიერთი კერძოს და ზოგიერთი საჯაროდ. სხვათა შორის რეგიონებში აღმოვაჩინა ისეთი სკოლები, ნანიკო, რომელშიც იყო ესეთი კლუბები და ძალიან აქტიურად მუშაობენ ბავშვები განსაკუთრებით დებატებზე. მე ასევე ვნახე ბავშვები, რომლებიც ზოგადად არიან ჩართულები აქტიურად ამ არაფორმალურ განათლებაში და მოდით ვნახოთ რა გამოცდილებას გვიზიარებენ ისინი და ასევე მოусმინოთ რა სახის სწავლების პროცესი და მეთოდი მოსწონთ მათ.
სკოლა როგორი ან სკოლა არის გარემო, სადაც შენ იზრდები რა და თუ იზრდები ისეთ გარემოში, რომელიც შენთვის არის მიუღებელი და არასასიამოვნო, რა თქმა უნდა, შენ თვითონ ვერ გაიზრდები ისეთი, როგორც გსურს. საგაკვეთილო პროცესი ძირითადად მომწონს ხოლმე თუ რაღაც ახალი შემოაქვს მასწავლებელს ინოვაციური. პროექტორზე რო გვანახება ხოლმე გაკვეთილებს ან ვიდეო მასალით, ან თამაშით რო გვასწავლიან ხოლმე, უფრო მარტივად ვიგებ. სიახლე არის საჭირო ყოველთვის, რომ ბავშვი დაინტერესდეს და უფრო მეტად მოუნდეს სწავლა. ჩვენ ვლაპარაკობთ და დისკუსია არ გვაქვს, ეგ არის კარგი. უფრო მეც ვიგებ იმ გაკვეთილიდან, ვიდრე ჩვეულებრივად მონოტორული მასწავლებლებისგან, რომელიც უბრალოდ გიგითხავს ლექციას. ზოგადად სკოლა არ გვასწავლის მარტო მათემატიკას, ქართულს, ან თქვათ ისტორიას, გვასწავლის ცხოვრებას. ტექნოლოგიების ეს ვთქვათ რევოლუციის ხანა არის ეს და პირველ რიგში ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ეს ვთქვათ დავეციოთ დროს. არაფორმალური კლუბები დამეხმარა ჩემი თავის სოციალიზებაში. ზოგადად კლუბებში როგორც ვთქვი, ნიშნები არ იწერება და არ არის სტრესი. და თუ არ არის სტრესი და სტრესისგან თავისუფალება ბავშვი უფრო მარტივად ამახსოვრდება ყველაფერი. როდესაც კონკრეტულ თემაზე უნდა ვიდებოდოთ, ამზადებთ ამაზე კვლევებს და სტატისტიკებს და ის ხშირ შემთხვევაში შეიძლება იყოს თემა, რომელზეც ან დებატების გარეშე სხვა დროს ან არც დროს არ გვეფიქრა ამაზე და რა თქმა უნდა, ის ჩვენთვის ძალიან ბევრის მომცემია. ამას გარდა ეს არის უნარჩვევები, ანუ მოსმენის უნარჩვევა, ჩაწერის უნარჩვევა. დებატების კლუბი არის საკმაოდ საინტერესო რაღაც, იმიტომ რომ გაძლევს შანსს, რომ განიხილო გარკვეული ზოგადი თემა და აქტუალური თემა ასევე ორმხრივად და როგორც შეგვიძლია რაღაც დაამტკიცო, ასევე უღარყო. მსჯელობას მასწავლის უფრო და ანუ უფრო ვეჩვევი ხოლმე რა, ანუ ესე წიგნების არაწაკითხვას და სხვანაირად სწავლასაც ან ცალკე მეცადინეობას და ინდივიდუალურად უფრო კარგად ვსჯელობ მე. მე ვთვლი, რომ სკოლა ადამიანებს აუცილებლად უნდა ამზადებდეს მომავალი ცხოვრებისთვის და სწორად ეს არაფორმალური და არასაგნობრივი განათლება ეხმარება ყველაზე მეტად მოსწავლეს ამაში. დიდი ეს არის ის არაფორმალური განათლება და რეალურად ის განათლება, რომელიც მე ყველაზე მეტად გამოადგებათ ხოლმე ბავშვებს ცხოვრებაში, ყოველდღიურ ცხოვრებაში. მეგონი ჩვენთვისაც ძალიან მისაღებია არაფორმალურ გარემოში ინფორმაციის ვიღება, ვიდრე დაბეჭდებით პარაგრაფების სწავლა და აზრის სტრესულ გარემოში აქეთმა ბავშვმაც თქვა, რომ ნიშნები არ იწერება და სტრესის გარეშე უკვე ადამიანი ძალიან ადვილად სწავლობს და ჩემთვის ძალიან სასიხარულო იყო აი ამ ბავშვებს თან შეხვედრა, იმიტომ რომ ზოგადად ისეთ ბავშვებს ვნახულობ ხოლმე, რომლებიც ამბობენ როგორი უნდათ რომ იყოს სწავლა და აღმოვაჩინე ბავშვები, რომლებიც სწავლობენ იმ მოდელით, რომელიც მათთვის არის მისაღები ნამდვილად და ეს ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის. ასევე მინდა მოგასმენინოთ ახლა სხვადასხვა სკოლის, საქართველოს სხვადასხვა სკოლის დირექტორების ინტერვიუები, რომლებიც მხარს უჭერენ აი ამ არაფორმალურ განათლებას და მოდით ვნახოთ რატომ უჭერენ ისინი. რა სასიამოვნოა. ვართ ვასწავლით ისეთ საგნებს, რომელზეც ბავშვები დავალებებით არ იტვირთებიან, მაგრამ ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას ღებულობენ. ეს ბავშვებისთვის პროცესს ხდის ძალიან საინტერესოს. და აი ზუსტად ეს არის განსხვავება, რომ რატომ არის საჭირო არაფორმალური განათლება და რატო არის ესეთი გაკვეთილები აუცილებელი ბავშვებისთვის. იმიტომ რომ ბავშვები დღევანდელ დღეს ძალიან იცვლებიან. მათთვის მოტივაცია, რომ უბრალოდ უნდა ისწავლო და უნდა ისწავლო აუცილებლად ეს საგანი, იმიტომ რომ შენ მათემატიკა უნდა იცოდე, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება გამოგადგება, არაა საკმარისი. მათ უჩნდებათ დამატებითი შეკითხვები და სკოლამ თუ ამ დამატებით შეკითხვებზე მათ პასუხი ვერ გასცა, მათი ინტერესი ვერ დააკმაყოფილა, ისინი სასკოლო ცხოვრებაში ესეთი ჩართულები ვერ იქნებიან. კვლევები, იგივე გასვლითი ღონისძიებები, რომლებსაც ხშირად ეწევიან კლასები, ხო? ეს არის ექსკურსიები, მუზეუმები, ლიტერატურული საღამოები, თეატრები, თუნდაც არაფორმალური საღამოს შეხვედრები მასწავლებლის მიერ ორგანიზებული არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აი აქ სწავლობს ბავშვი სოციალურ უნარებს, ის რაც მისთვის და მისი დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის არის მე ძალიან მნიშვნელოვანი. როგორი პიროვნებაც უნდა აღიზარდოს, ასეთი პიროვნება იზრდება ასეთი არაფორმალური თამაშის დროს. ანუ პრაქტიკულად იყენებენ უკვე ამ ყველაფერს ყველა გაკვეთილზე. ეხსნებათ ძალიან ბევრი კომპლექსი საჯარო გამოსვლის, რაც ყველა ადამიანში და მით უმეტეს არის მოკლებული ამ ყველაფერს რაიონის და სოფლის ბავშვი. ძალიან ბევრ უნარზეა გათვლილი, იმიტომ რომ სწრაფი და ლოგიკური აზროვნება, არგუმენტირებული მსჯელობა, მასალის მოძიება და რაც ყველაზე მთავარი, რაც ყველა საგანში წაადგებათ ხოლმე ამ ეტაპზე მოსწავლებს, ეს არის აი გონებრივი ერიში უცბად ძალიან ბევრი არგუმენტების ჩამოყრა, მოგახსენებათ ჰუმანიტარულ საგნებში ძალიან მნიშვნელოვანია.
ესეთი მნიშვნელოვანია და სწორედ აი ამ არაფორმალური განათლების ექსპერტს დავარქვევ მე დღეს ჩვენ სტუმარს თინათინ ცერცვაძე გვყავს სტუმრად დებატების ინსტიტუტის ხელმძღვანელი ჩვენი სტუმარია თინათინი და არაჩვეულებრივი რესპონდენტი რომელიც უფრო კარგად ჩამოგვარდება საერთოდ რა არის არაფორმალური განათლება და რაში გჭირდება მოგესალმებით მეც ყველას. ძალიან მიხარია, რომ ესეც საინტერესო და სხვათა შორის აქტუალურ საკითხს შევეხეთ. არაფორმალური განათლება მთელ მსოფლიოში ძალიან პოპულარულია და ფეხს იკიდებს უკვე საქართველოშიც და მინდა გითხრათ, რომ ის სწრაფაცვალებადი გარემო, რომელშიც უწევთ ახლა ახალგაზრდებს თავის დამკვიდრება, ამის საჭიროებას ნამდვილად აჩენს. და თან სტრესულ გარემოში. აუცილებლად სტრესული გარემოა და ცვალებადია ეს გარემო მუდმივად. ანუ რეალურად მნიშვნელობა იმდენად გაიზარდა არაფორმალური განათლების იმ პერიოდში დაიწყო, რაც აი ეს ოპოკალური ცვლილებები გვაქვს, რადგანაც აკადემიური განათლება ვერ შეიცვლება ისეთი სისწრაფით, ხო, მოგეხსენებათ და ბუნებრივიც არის. მინიმუმ სახელმძღვანელოებს ვერ ცვლით, თქვა 5-6 წელიწადზე ადრე, ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ აკადემიური გარემო როგორც იქნება ჩამოყალიბებული, იმას ბევრ ვარიაციას დიახ ვერ გაუკეთებთ და არაფორმალური განათლება არის არაჩვეულებრივი შევსება ზუსტად ამ ფორმალური მიმართულების, ამ აკადემიური სწავლების, რომელიც პრინციპში უკვე თელ მსოფლიოში სავალდებულოა და აი აგერთი კამა აღნიშნა კიდეც და საქართველოშიც არსებობს ასეთი საერთაშორისო სკოლები, აი ჩვენ მაგალითად გვაქვს ამოცილება ამერიკულ აკადემიასთან, სადაც მოსწავლემ უნდა დააგროვოს რაღაც ქულები და ეს ნიშნავს, რომ რომელიმე კლუბში, რამდენიმეში მაინც თავისი სასწავლო წლის განმავლობაში უნდა მოღვაწეობდეს. სავალდებულოა, გარკვეულწილად მას აქვს დიდი არჩევანი, სადაც ერთ-ერთ საგნად არის ასევე შეტანილი და ბავშვებს ძალიან მოსწონს. ანუ იქაც არის ეს ქულების დაგროვების სისტემა, ანუ იქ არ არის ბოლომდე თავისუფალია. აი ეს კარგი შეკითხვა. ის აგროვებს ქულას უკვე იმით, რომ არის კლუბის წევრი. ან აქტივობის წევრი. ეს იქ ორჯერ ხელი ავიწიე და ამიტომ მივიღებულა. არა. მას მოეთხოვება, რომ იყოს სკოლის გარეშეც აქტიური, ასე ვთქვათ, ახალგაზრდა. ეს არის ფუფუნების საგანი, რომელიც დღეს ჩვენს საქართველოს თუ გადავხედავთ სკოლების რაოდენობას, შესაძლებელია 1%-ში ხდებოდეს. დანარჩენ 99%-ს კვლავ უწევს იმ ძველი კლასიკური მეთოდებით სწავლა, როგორიც გვაქვს, ხო? აი რა შეიძლება ვქნათ? რა მოცემულობა მე არ ვარ ამ შემთხვევაში სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენელი, მაგრამ რადგანაც მუდმივად მაქვს შეხება ზოგადი განათლების საფეხურთან და სკოლებთან, თამამად შემიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით, თამამად შემიძლია გითხრათ, რომ დაწყებული არის ძალიან მნიშვნელოვანი ძროები, ბოლო ხანებია და ის რეფორმა, რომელსაც განათლების სამინისტრო ითვალისწინებს და ითვალისწინებს სწორად ამ მიმართულებას ახალგაზრდებთან არაფორმალური განათლების გაძლიერებას, მაგრამ რა მდგომარეობა სინამდვილეშია. ჩვენ გვაქვს პრეცედენტები, როგორც უკვე აღინიშნა, ისეთი, როდესაც საგნადაც კი არის რეგიონში შესული სწავლება და მე მიამაყება საჯარო სკოლაში, დიახ, აი ჩვენ გვაქვს დებატების საგანი ასეთი ზუსტადაც და ეს არის დიახ, ამის უფლება აქვს მათ მოიპოვეს და ბავშვებმა მოიპოვეს ადვოკატირების გზით და ჩვენ გვაქვს ასეთი სკოლა შაშიაში, სადაც არის ზუსტად შესაძლებლობა იმისა, რომ ბავშვებმა აირჩიონ ეს საგანი. საოცარი შედეგები გვაქვს. შეგაწყვეტინეთ, პირობითად თბილისის საჯარო რომელიმე სკოლაში ბავშვებმა თავად რომ გადაწყვეტონ, რომ მათ სურს არაფორმალ, მათ შესაძლებელია მიაღწიონ მიზანს. დიახ, აი ახლა ერთ მთავარ სათაურს გავახმოვანებ. სახელმწიფო სტრატეგია არის ძალიან კარგად გამოხატული ამ მიმართულებით, რომ ხარს უჭერს, უბრალოდ კაფიო არ არის და ასე ვთქვათ პროპაგანდისტული არ არის ამ მიმართულებით მუშაობა. ხარს უჭერს, მაგრამ ნახეთ, თუ სკოლა მიqoჩაღა, ისინი შეძლებენ არის საშუალებები ტექნიკური და სამართლებრივი, რითიც ახერხებენ, რომ ასეთი საგნები შემოიტანონ. აი იგივე შემთხვევა ჩვენ ზუსტად ახლა ვსაუბრობდით, რომ აქვთ ასევე საშუალება სკოლებს, რომ სკოლის გარეშე ანუ კლუბები და წრეები შექმნან, ის კი არა, თავადვე შექმნან და შეუძლიათ მოიპოვონ კიდეც ამაში კრედიტი. უბრალოდ პედაგოგებმა მოიპოვონ კრედიტი, რაც არაჩვეულებრივი შანსია და უკვე რამდენიმე წელია არის, მაგრამ ძალიან ცოტა სკოლაში ხდება ეს და მე მაგალითად ძალიან გამიხარდა. ეს არის დიახ, აი სახელმწიფო ნება უფრო უნდა იყოს მეტად გამოხატული, მკაფიო და ორიენტირებული ამაზე და აი დავასრულებ ამას. ახლა იწყებს ზუსტად ამას მე ესეთი შტაბ-ჭრილება მრჩება ყოველ შემთხვევაში განათლების სამინისტრო, რადგან ზუსტად ახლა მათ გამოაცხადეს ეს მიმართულება და ჩვენ ვიწყებთ ახლა მომზადებას ყაზბეგის მუნიციპალიტეტში, ზუსტად აი ამ დღეებში დაიწყება ეს სამზადისი, სადაც შევარჩევთ მასწავლებლებს, მოვამზადებთ და გახსნიან და იქ რომ მოვიკითხეთ, გითხრეს რომ არც ერთ სკოლაში მთელს მუნიციპალიტეტში მსგავსი გამოცდილება არ ყოფილა. მაშინ როცა 2 წლის წინ დაიწყეს ჯერ კიდევ სხვა ზაობათოა, ბოდიში თიკაიძოთ. ზაობათო არის არადით ქალაქებში აი ძალიან კარგი შეკითხვა. დიახ, აი ზუსტად
აი ახლა ამ დღეებში ვსაუბრობდი ყაზბეგის მუნიციპალიტეტის რესურს ცენტრის ხელმძღვანელთან და მითხრეს რომ ძალიან დიდი სიამოვნებით ჩაერთვებიან. უბრალოდ არც უფიქრეთ, მე ვკითხე რომ როგორ აქამდე ეს დოკუმენტი არსებობს, მასწავლებელს შეუძლია მისთვის ეს ამხელა მონაპოვარი. მითხეს რომ აი რაღაცა ასე გამოვიდაო რომ არ მოხდა. იქ სადაც გამოვიდა თქვენ აი აღნიშნეთ რომ საოცარი შედეგები გვაქვსო. აი რა შედეგებია, როგორ რამდენად უკეთესობისკენ შეიცვალნენ თუნდაც ეს ბავშვები და რა მოხდა მაგ ცხოვრებაში უკეთესობას. საოცრად არ გვეყოფა საეთერო დრო რომ მოგიყვეთ მასწავლებლების, მშობლების და მოსწავლეების უკავშირები, სადაც ამბობენ და ყველაზე გამოკვეთილი ის არის რომ სხვა საგნებში მოყოჩაღდნენ, აკადემიურ სფეროში მოყოჩაღდნენ, ბავშვებმა დაიწყეს დაკავშირება ამ კლუბის მასწავლებლის საგანთან თავისაც და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი მასწავლებელი ამბობს რომ მე არ ვიციო ტექნიკებს ვიყენებო იგივეს ჩემ საგანში თუ უბრალოდ ასოციაცია გაუჩვათო ჩემი საგნის რეიტინგმა რომელიც არა რეიტინგული იყო საბუნებისმეტყველო საგნები და აიწიაო დიახ იმიტომ რომ ამ არაფორმალური მიმართულებით ასე აქტიურად ჩაერთო. მე ვნახე ასეთი პედაგოგი რომ დებატების საერთაშორისო ის რომ იყო ჩემპიონატი, მაშინ ვნახე ქიმიის პედაგოგი, რომელიც იყო ძალიან აქტიური და გამარჯვებული იყო საქართველოს. ჩვენ ყავდა ხოლმე როგორც წესი საბუნებისმეტყველო მიმართულებები იცით რომ საქართველოს ბოლო ხანებში ძალიან სუსტად და ჩვენ ყავდა არაჩვეულებრივი ქიმიის პედაგოგი ზუსტადაც რომელმაც თავის სკოლაში არაჩვეულებრივი კლუბი გახსნა და ძალიან რეიტინგი წეროვანში არის ეს სკოლა, წეროვნის სკოლა იყო და ძალიან წარმატებული კლუბია, ბავშვები საოცარი მონდომებით სხვადასხვა თემატიკებზე, სხვათა შორის საქართველოს დამოუკიდებლობის 100 წლის თავზე ჰქონდათ ქიმიის კლუბში არაჩვეულებრივი ღონისძიებები. ქიმიის კლუბში ჰქონდათ საქართველოს დამოუკიდებლობის არაჩვეულებრივი რაღაცები, არაჩვეულებრივი მასალები და არაჩვეულებრივი ღონისძიებები. მე როგორც მე ვნახე ასევე ერთი ძალიან კარგი ქალბატონი მანავის სკოლიდან, რომელსაც ჰქონდა კლუბი და მოდით ახლა ინტერვიუ მოვისმინოთ იმ ქალბატონის როგორი კლუბი ჰქონდა. ეს იყო ახალგაზრდთა შემოქმედთა კლუბი. ჩვენ ზეპირად უქმნიდით ზღაპრებს და ეს იყო იმდენად საინტერესო პროცესი. იწყებდა ერთი ბავშვი და ეს ხდებოდა 20 ბავშვში. იწყებდა ერთი და მეორე სპონტანურად იგონებდა ამ ბავშვს ზეპირად და აგრძელებდა. ვურიგებდი წინასწარ ეპითეტის მაგალითად მხატვრული განსაზღვრება რომ იყო მეტაფორის შედარების და აი შეიძლება დეტალებზე მუშაობა მესწავლებინა ამ ბავშვებისთვის. გარდა ამისა დაგეგმილი გქონდა ლაშქრობა თვითონ სოფლის მასშტაბით მანავის ციხეზე. იქ წავიკითხეთ ლექსები და ესეც ბუნებაში წაკითხული ლექსი ბავშვებისთვის იყო ძალიან კარგი. მქონდა ორი დიდი შეხვედრა რესპუბლიკის მასშტაბით მწერალთა კავშირის წევრებთან, ჩავატარეთ ასეთი შეხვედრაც. მოწვეული ყვავდა პოეტი მიხეილ ღანიშაშვილი, თამარ შაიშმელაშვილი, რომან ზუკაკიშვილი, მარინა შანიძე და ბავშვებისთვის და იცით პროვინციელი ბავშვებისთვის ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ასევე ჩვენ გქონდა გასვლითი ექსკურსია დავითგარეჯში საბას ნაკვალევზე. და ბავშვებმა იქ შექმნეს თავიანთი ჩანაწერები, ჩანახატები, მერე შემოქმედებითი ხალიჩები გქონდა. აი ქალბატონმა მანანამ როგორც მე მითხრა ამ ყველაფრის მერე ბავშვებს ხომ ასწავლა ზღაპრების დაწერა და შემდეგ თვითონ დაუწყია ზღაპრების წერა და როგორც თქვა ძველი ჟურნალისტი ვარო და ძალიან თბილი დამოკიდებულება აქვს ამ ჟურნალისტების მიმართ. არაფორმალური განათლებამ შესაძლებელია პოეტად მაქციოს ჩემში პედაგოგების უნარები, რომლებიც მე არ ვიცოდი რომ მქონდეს. იგი დამეხმარება მოსწავლე რომ ვიყო ალბათ პროფესიის აღმოჩენაში. სწორ მიმართულებასაც მომწევს. წინათინ ძალიან საინტერესოა თქვენ მხოლოდ დებატებს ასწავლით ამ კლუბებისთვის პედაგოგებს თუ სხვა სახის კლუბებსაც? აი ყველა შემთხვევა რომელსაც ახლა მე განვიხილავდი, თქვენც არის სხვადასხვა თემატური კლუბების მიმართულებებზე საუბარი. ანუ აქ არ არის უბრალოდ მხოლოდ დებატების კლუბზე, უბრალოდ დებატების კლუბი იყო ის რაც ჩვენ 20 წლის წინ დავიწყეთ და საერთაშორისო მოდელის იმპლემენტაცია მოვახდინეთ საქართველოში. ახლა უკვე ბოლო 3 წელია ჩვენ მუშაობთ უკვე ყველა მიმართულებით. აი მიმართულებები რა არის? აი ძალიან საინტერესო კითხვა 15-20 აქტიური მიმართულება ქონდა ჩვენ ეს დაწყებული ჰუმანიტარული საბუნებისმეტყველო ტექნიკური რომელიც კიდე ჩაშლილი არის აი დაწყებული საგანი რომელიც სკოლაში ისწავლება პლუს დამატებით კიდე ოღონდ ნახეთ ამას საგნის სათაური არა აქვს რეალურად ეს არის მაგალითად ფოტომოყვარულთა კლუბი შეიძლება იყოს კულინარიის კლუბი შეიძლება იყოს ლიტერატურის მოყვარულთა მონაშქრეთა კი ესეთ ნორჩი მათემატიკოსები ასეთი იყო იცით რა კითხვა გამიჩნდა ხა წარმოვიდგინე აი მე ქალბატონი რო საუბრობდა პირდაპირ ეთერში სადაც იკრიბება
ემსახურებოდნენ და ზღაპრებს ქმნიდნენ მაგალითად. აი როგორი უნდა იყოს გარემო, ის სივრცე, აი სისტემა, აი მოვედით ახლა და მოდით დავწეროთ ზღაპარი, აი როგორ უნდა ხდებოდეს ამის წარმართვა ამ პროცესში. ეს არაჩვეულებრივი შინაარსიანი შეკითხვა, ამისი ბევრი სტანდარტი არსებობს, მთელი ჩვენი მომზადება და ტრენინგები არის ზუსტად ამ მიმართულებით. როგორ მოვამზადოთ კლუბის ხელმძღვანელები ისე, რომ მათ შექმნას ზუსტად შესაბამისი გარემო, შესაბამისი ინსტრუმენტები გამოიყენონ სასწავლოდ, ეს იყოს სახალისო, აქტიური და ამას სჭირდება ყველაზე ბევრი მომზადება. არსებობს მოთხოვნები, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდე. ჩვენ როგორც ორგანიზაცია შეგვიძლია გაუწიოთ მომსახურება, რომ მოვამზადოთ ამისთვის და რაც შეიძლება სწრაფად დაეუფლონ ამ ტექნიკებს, თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ მასწავლებელმა დამოუკიდებლად შეძლოს დამოუკიდებლად შეძლოს მოიძიოს ინფორმაცია, რა მოთხოვნებია, როგორი უნდა იყოს კლუბი, როგორი უნდა იყოს ეს აქტიურობა. შემოქმედებითი პროცესია აუცილებლად და მინდა გითხრათ, რომ კიდე ჩვენ რაც გვაქვს ეს შედეგები მიღებული, მასწავლებლების თვით აღქმის და თვით შეფასების მომატება მოხდა ამით და მე ვფიქრობ, აიწია გაცილებით და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ისეთი უკავშირები გვაქვს, ამიტომ ვისურვებდი, რომ სახელმწიფო ნება უფრო მეტად გამოხატული ყოფილიყო ამ მიმართულებით, სადაც ნათლად ჩანს, რომ მასწავლებლების თვითკმაყოფილება მატულობს. იმიტომ რომ შესაძლოა ხშირად მხოლოდ ხელფასიც კი არ იყოს საკმარისი და ძალიან ბევრ შემთხვევაში ჩვენ ხელფასებიც კი არ გაგვიცია არც ერთხელ, მაგრამ მასწავლებელი იმდენად მოტივირებული ყოფილა, რომ ჩართულა. დიახ და უთქვამს, რომ ჩემს საგანში გამიუმჯობეს და მე თვითონ მუშაობას ზოგადად სკოლისადმი ინტერესმა მოიმატა და ასე შემდეგ ჩვენ კითხვარი გვაქვს. სიახლოვე მყარდება ალბათ შემდეგ პედაგოგსა და მოსწავლეებს შორის. ხო, როცა ეს რაღაცა ბარიერი და ჟურნალში ნიშანი დიახ, არა მარტო მოსწავლე მშობელი მთელი თემი ერთვება ამ პროცესში. ერთი კითხვა ახლა ძალიან ბევრი მასწავლებელი გვიყურებს, თუ ვერ მოხდებიან და ვერ გაივლიან გადამზადებას და სტაჟირებას, ინტერნეტი დღეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ სურვილის შემთხვევაში მოვიძიოთ და თავად ვისწავლოთ, ხო? დიახ, არის შესაძლებლობა იმისა, რომ რაც შეიძლება კარგად მომზადებული სქემა შევქმნათ კლუბური მუშაობის და მოვიძიოთ, რაც შეიძლება ბევრი რესურსი შევძლიათ კიდეც, რომ ჩვენც კი მოგმართონ ხოლმე და ვკითხონ და დავაკვალიანოთ, ასე ვთქვათ, იმისათვის, რომ შეძლონ, რომ ეს ხარისხიანად გააკეთოთ. ყველაზე მეტად რატომაც მესმის, ვთქვათ, თუნდაც სახელმწიფო ხედვის ამაზე არ იყო ესეთი დიდი ზარზემი და ტაშის ყრა, იმიტომ რომ ხარისხიანად არ კეთდებოდა ხოლმე. რთულია ხარისხის კონტროლი ამ შემთხვევაში და ჩვენ ორი მნიშვნელოვანი რაღაცა გვაქვს. ერთი რომ თუ ამისი პროპაგანდა, ასე ვთქვათ, დაიწყება და თუ საჭირო გახდება, რომ მაქსიმალურად მხარდაჭერა მოხდეს სკოლის გარეშე ექსტრაკურიკულარული სწავლების, საჭირო რომ ხარისხიც ვაკონტროლოთ და ეს იყოს მნიშვნელოვანი. ხარისხის კონტროლი მართლა ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ჩემი შვილის სკოლაში მსგავსი კლუბი არ არსებობს. მე ძალიან მინდა რომ და მასაც უნდა რომ მიიღოს მონაწილეობა. სად უნდა მივიდეთ? აი როგორ მივიდეს ბავშვი? დიახ, აი ნახეთ, არსებობს ეს სისტემა ასეთი, რომ არსებობენ ორგანიზაციები და არსებობენ პროგრამები, ასე ვთქვათ, აკრედიტირებული, ასეთი პროგრამების აკრედიტაციის პროცესი ახლა კიდევ მიმდინარეობს, ჯერ კიდევ ჩვენს ქვეყანაში და ამ პროგრამებს შეუძლიათ რომ მიმართონ უკვე სკოლებმა, დირექტორებმა, მასწავლებლებმა, მოსწავლეებმაც კი და გაიარონ, ასე ვთქვათ, გადამზადება. უბრალოდ ეს პროცესიც არ მიდის ისეთი ტემპით, როგორიც კარგი იქნებოდა და ერთადერთი ის არის, რომ საქართველოში ის უწყობს ხელს ამ ყველაფერს, ჩვენ საუბრობდით, უბრალოდ რომ პატარა ქვეყანაა და ადვილად ვრცელდება ინფორმაცია, ყველა მითის რომელი პროგრამაა. აი ხა ჩვენ მაგალითად სულ გვაკითხავენ პედაგოგები და სულ გვეკითხებიან, ვინც ყოფილან ჩვენთან ჩართულები ან ვისაც გაუგია ჩვენი პროგრამების შესახებ, რომ აი როდის მოამზადებთ, როგორ იქნება, რანაირად იქნება. აი ხა ყაზბეგში მაგალითად ძალიან დიდი ის გველოდება, ასე ვთქვათ, შერჩევა მასწავლებლებს. წარმატებებს გისურვებთ, მე დარწმუნებული ვარ, ყაზბეგის გარდა კიდევ სხვა რეგიონში ჩახვალთ, განსაკუთრებით მონდომებულები არიან რეგიონების პედაგოგები და მე საერთოდ ძალიან ვთხოვ ყველა სკოლის დირექტორს, რომ აქტიურად მიიღონ მონაწილეობა, ჩაერთონ, გააკეთონ, ორგანიზება გაუკეთონ თავიანთ სკოლებში ასეთ კლუბებს, იმიტომ რომ ყველაზე მეტად ესჭირდებათ ბავშვებს. ამით დამთავრდა დღევანდელი ჩვენი რუბრიკა. თინათინ ცერცაძე იყო ჩვენი მადლობა. მე კი დაგემშვიდობები. დიდი მადლობა ორივეს. რეკლამის დროა ჩვენს ეთერში. რეკლამის შემდეგ ისევ სამედიცინო თემით დაგიბრუნდებით, ენდომეტრიოზი, სწორედ ამაზე ვისაუბრებთ და აქვე გეტყვით, რომ ხშირ შემთხვევაში უშვილობის მიზეზიც არის, ასე რომ დაგველოდეთ. იმედის დღე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, როგორც დაგპირდით, ეს ნაწილიც სამედიცინო იქნება.
ტკივილი, ანთებითი პროცესი და სისხლდენა. ეს სწორედ ის სიმპტომებია, რომლის შემთხვევაში თქვენ აუცილებლად ენდომეტრიოზი გაქვთ. რაც შეეხება კონკრეტულად ენდომეტრიოზს, არსებობს კიდევ ამ დაავადების სხვა ლოკალიზაცია და ლოკალიზაციიდან გამომდინარე შესაძლებელია გამოვლინება სხვა ჰქონდეს. მე მინდა სტუმარი მოვიწვია ჩვენთან სტუდიაში, რომელიც ამ თემაზე გააგრძელებს საუბარს, რამას ჩარეკიშვილი, სამედიცინო კორპორაცია ევექსის გინეკოლოგიური მიმართულების კოორდინატორი და კარაფს მედლაინის გინეკოლოგი. მას დამთავრებული აქვს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის მედიცინის ფაკულტეტი 1996-2007 წლებში იყო ვეინბერგის სასწავლო ენდოსკოპიური ქირურგიის ცენტრის სამედიცინო ხელმძღვანელი, ის ასევე არის უშვილობასთან ბრძოლის საქველმოქმედო ფონდის დამფუძნებელი და დირექტორი და ასევე უნდა აღვნიშნოთ ის 14 სამეცნიერო ნაშრომის ავტორია. გამარჯობა. ჩვენ შემეშინა ძალიან ბევრი რაღაცა ყოფილა. არა, ეს აუცილებელია. მოდი დაუბრუნდეთ იმ თემას, რისიც დავიწყეთ, ეს არის ენდომეტრიოზი. მოდი მაყურებელს კიდევ ერთხელ აუხსნათ, თუ რას მოიცავს ეს ტერმინი და რა არის ზოგადად. კი ბატონო, პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისათვის და მივესალმოთ თქვენ მაყურებელს. ენდომეტრიოზი ეს არის 21 საუკუნის საკმაოდ მძიმე პრობლემა დაავადებთა შორის. იმიტომ რომ იწვევს არა მხოლოდ დისკომფორტულ ცხოვრების წესს და პირობებს, არამედ უშვილობის პრობლემის ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზია. დისკომფორტი რაში გამოიხატება? დისკომფორტი გამოიხატება იმაში, რომ როდესაც უკვე ვითარდება ენდომეტრიოზი და ენდომეტრიოზის ნიშნები გამოიხატება ზუსტად იმით, რომ მენსტრუაციის წინა პირობ დღეებში, ანუ დასაწყისში, აღინიშნება საკმაოდ ისეთი ძლიერი ტკივილები, რომელსაც ჭირდება ხშირ შემთხვევაში მედიკამენტოზური კუპირება. ეს უნდა იყოს აუცილებლად აი ესეთი გაუსაძლისი ტკივილი, იმიტომ რომ როგორც წესი ყოველთვის ახლავს ამას, ხო, ეს უსიამოვნო მან მე გეტყვით, რომ პატარა ექსკურსია რო გავაკეთოთ ისტორიაში, 90-იან წლებში პირველად საქართველოში დაისვა ეს დიაგნოზი ენდომეტრიოზი, როგორც ენდომეტრიოზი. და ეს შესაძლებელი გახდა მხოლოდ იმის შემდეგ, როდესაც მაშინ მაგ პერიოდში ჩვენთან დაინერგა ენდოსკოპიური, ანუ ლაპარასკოპიული ხირურგიული მიმართულება. მანამდე სამწუხაროდ ოლიგოდისმონერიას უწოდებდნენ ამ ტკივილებს. და ჩვეულებრივად უნიშნავდნენ ტკივილგამაყუჩებელს. ჩვეულებრივად ინიშნებოდა ტკივილგამაყუჩებელი პრეპარატები და ასევე ხდებოდა იგივე მშობლების მხრიდან დაწყნარება იგივე გოგონასი, რომელსაც ჩამოუყალიბდა უკვე მენსტრუალური პერიოდი და დაეწყო ამ ტკივილებით, რომ ეს არ აუშავს, ეს მასე უნდა იყოს ნორმალური და ჩვენს გონდა ასეთი რამ. და მხოლოდ იმის შემდეგ, როდესაც უკვე ჩამოყალიბდებოდა ხოლმე ენდომეტრიალური ცის და საკვერცხესი, და ეს ფიქსირდებოდა უკვე ეხოსკოპიურად, აი მაშინ უკვე ხდებოდა განგაში და მაშინ უკვე მიმართავდნენ ამა თუ იმ, ასე ვთქვათ, მედიკამენტოზური იქნებოდა თუ ქირურგიული მეთოდი მკურნალობის. მაგრამ ტკივილები, როდესაც ეხლა ყრუ შეგრძნება იმისა, რომ ვთქვათ, ქალი ქალბატონი ელოდება მენსტრუალურ ციკლს, ეს ნორმალური არის, პატარა ასე ვთქვათ. ანუ ცოტა პატარა სიმძიმე და პატარა დისკომფორტი ეს ნორმაა. პატარა დისკომფორტი ისეთი უმნიშვნელო, ეს რასაკვირველია შესაძლებელია და ეს აქ პერიოდში საშუალოსნო ემზადება და ციკლისათვის და ეს ნორმაში ითვლება. მაგრამ როდესაც უკვე არსებობს ტკივილები და ეს უკვე აქ მან ცოტა ისეთი გრადაცია ძნელი გასაკეთებელია, იმიტომ რომ შეიძლება ზოგიერთი ადამიანი იმდენად ემოციური იყოს, რომ უბრალოდ პატარა ტკივილსაც კი ვერ იტანდეს და ეგრევე მედიკამენტებს მიმართავდეს და არის ადამიანთა კატეგორია, რომელიც უკიდურეს შემთხვევაში მიმართავს მედიკამენტს და ამტანი არის უფრო ტკივილების მიმართ. ამ შემთხვევაში თვითონ პაციენტმა უკეთესად იცის რა ხასიათის ტკივილები ეს არის. ეხლა მცირე ფორმა ენდომეტრიოზისა ახასიათებს ტკივილები და ამის მექანიზმი აგიხსნით, ენდომეტრიოზი საერთოდ რა არის. ეს არის ის უჯრედებიდან განვითარებული დაავადება, რომელიც საშუალოსნო ზღვრში ნორმალურ ფიზიოლოგიურ ვითარებაში არის და იქნება და ეს პათოლოგია არ ითვლება ენდომეტრიოზია, მაგრამ ამ ენდომეტრიალური უჯრედების გადასროლა არა საშუალოსნო სივრციდან, ანუ ღრუდან მუცლის ღრუში, ეს უკვე არის და იქ მაგისი მიმაგრება და იმპლანტირება, ეს არის უკვე ენდომეტრიოზის. ანუ საშუალოსნოდან გამოდის ეს უჯრედი და ამ გარეთ ან ნაწლავზე ხდება მათი სამწუხაროდ, აი როგორც გითხარით 90-იან წლებში დაისვა ეს დიაგნოზი პირველად საქართველოში და ცოტა უფრო ადრე უცხოეთში ბუნებრივია იყო ეს დიაგნოზი. დღემდე მიუხედავად იმისა, რომ
70% ყველა კონფერენცია, რაც კი ტარდება საერთაშორისო დონის კონფერენცია, მიძღვნილია გინეკოლოგიაში უშუალოდ ამ ენდომეტრიოზის პრობლემას. დღემდე არ არის სრულად გაცემული პასუხი, რა იწვევს ამ დაავადებას. ხო, და აქამდე დღემდე, ასე ვთქვათ, არის საკმაოდ ისეთი დისკუსია, როგორი მეთოდით უნდა უმკურნალოთ ამისთანა პაციენტებს. იცით რა, მეტნაკლებად ვთანხმდებით იმაში, ესე როგორც მეცნიერები, ისე თეორეტიკი ექიმები, რომ აქ კომპლექსური მკურნალობაა საჭირო, როგორც ხირურგიული, ისე მედიკამენტოზური, ბუნებრივია. თუმცა, ცალსახად მინდა გითხრათ, რომ ქირურგიულ მკურნალობას აქვს უმნიშვნელოვანესი, ასე ვთქვათ, მნიშვნელობა, უდიდესი მნიშვნელობა და მით უმეტეს როგორ და რამდენად სწორად ჩატარდება ეს ოპერაცია, იმიტომ რომ პირველ ოპერაციას აქვს მნიშვნელობა, პირველი ოპერაცია თუ ჩატარდა, ასე ვთქვათ, არასწორად, მოდი ასე ვთქვათ, არაკარგი ხირურგია ჩატარდა, ალბათობა იმისა, რომ განვითარდეს ხელახლა ეს დაავადება არსებობს და როგორც წესი, ყოველივე ხირურგიული ჩარევა ამცირებს საკვერცხის ფოლიკულარულ რესურსს ანუ ნაყოფიერებას ხო მარტივად რომ ვთქვათ ჩვენ შედეგში ვღებულობთ იმას, რომ საერთო ჯამში ეს პაციენტი შეიძლება დავტოვოთ უშვილოდ. თუმცა ენდომეტრიოზის დროს არის შემთხვევები, რომ ხდება ფეხძიმობა, ამიტომაც არის, რომ ეს დაავადება მიუხედავად ამდენი პერიოდისა, რაც გავიდა, ბოლომდე შესწავლილი არ არის და ბოლომდე ხდება შესაძლებელია რომ საერთოდ უსიმპტომოდ მიმდინარეობდეს და ვერც მიხვდეს როგორც წესი მასეთი რამე იშვიათობაა, თუმცა მედიცინაში 100%-ით რაიმეზე საუბარი ეს აბსოლუტური აბსურდია და მე თვითონ ამჯერად მასეთი ექიმების რომელიც რაღაცას 100%-ით საუბრობენ, მაგრამ მან ტკივილების ნიშანი რა არის? ზუსტად ის უჯრედები, რომელიც განლაგებულია არა საშვილოსნოს ღრუში, არამედ თქვათ მუცლის დუგლასის ფოსოში, სივრცეში, ანუ საშვილოსნოს უკან, საკვერცხლებს განიცდიან იგივე ფუნქციას. ანუ მენსტრუაციის დროს ხდება მაგითი ჩამოშლა და სისხლის სახით ჩაქცევა. ეხლა საშვილოსნოდან ყველა შემთხვევაში ჩამოდიან, ხო? საშვილოსნოდან თუ ეს გარეთ გამოდის, ხო? არასაშვილოსნოს პირობებში, როდესაც ის არის იმპლანტირებული, რა ვთქვათ, მიმაგრებული საშვილოსნოს უკანა სივრცეში, საკვერცხლში, ხშირ შემთხვევაში მილში არის აღნიშნული, ასე ვთქვათ, იშვიათია საბედნიეროდ, მაგრამ თვალის ენდომეტრიოზით, როდესაც ასე ვთქვათ, ტირილის დროს, ამ თვალის ტირილის დროს გამოყოფდა ადამიანი, ასე ვთქვათ, სრემლი მოდიოდა საშვილოსნოს ენდომეტრიოზი შესაძლებელია თვალშიც ამოვიდეს. შესაძლებელია ზუსტად ეხლა რა და აი ზუსტად ეს ჩაქცევა სისხლის მუცლის ღრუში იწვევს იმ მუცლის პერიტონალური ფურცლის გაღიზიანებას და ტკივილს. მძიმე შემთხვევებში, რასაც ჩვენ უწოდებთ ღრმა ენდომეტრიოზს, მან ხდება რა? მან ხდება ჩაზდა საშვილოსნო და სწორი ნაწლავის შორის სივრცეში, დაზიანება ინერვაციის, ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე ზედაპირული დაზიანება სწორი ნაწლავის და ხდება მიმდინარეობს საკმაოდ მძიმე შეხორცებითი პროცესი, რაც აისახება იმაში, რომ კუჭის მოქმედება უჭირს პაციენტს, ტკივილები ეწყება თვითონ დეფეკაციის, ანუ კუჭის მოქმედების პერიოდში. ბუნებრივ ეს ის შემთხვევებია, რომელსაც ჭირდება სწორე ქირურგიული მკურნალობა. პლუს დამატებითი ეს ალბათ ძალიან მწვავე ფორმა, რომელიც ასე გავრცელებული არ არის. მწვავე ფორმას, როგორც წესი, ჩვენ ენდომეტრიოზში ამ ტერმინს ავხმარებთ, იხმარება უფრო, ასე ვთქვათ, პირველი ხარისხი, მეორე ხარისხი და მძიმე ღრმა ენდომეტრიოზი. აი ღრმა ენდომეტრიოზი, რომელიც არის საკმაოდ მძიმე დაავადება, ხშირ შემთხვევაში, ესე იგი, ხდება ძალიან მასშტაბური ოპერაციის ჩატარება, თელი ეს სივრცის პარარექტალური სივრცის ამოკვეთა. ანუ ნაწლავი უნდა გაასუფთავოთ საშვილოსნოს კედელი შიგნით მაგალითად, შორს წასული პროცესები, როდესაც უკვე ნაწლავის კედელია დაზიანებული, სოფლიო სტატისტიკა ბოლო 2 წლის მეტყველებს იმას, რომ 25-30%, ანუ გინეკოლოგია გადადის ზოგად ხირურგიაში და მთავრდება ნაწლავის რეზექციით. ხო, ეს ცოტა ძნელი არის სასახსნელად, იმიტომ რომ ვთქვათ, მაგალითად, ქალი მოვიდა უშვილობის პრობლემით და ძლიერი ტკივილებით, აღმოჩნდა ესეთი მდგომარეობა და დამთავრდა იმით, რომ ჩატარდა, ასე ვთქვათ, ნაწლავის რეზექცია. უშვილობის გარდა სიცოცხლისთვის საშიში რამდენად თვითონ ახლა დისკომფორტს ხნის საკმაოდ სერიოზულს, თორემ ახლა მაგითი რომ ენდომეტრიოზით რაღაცა პაციენტს დაემართოს და სიცოცხლე შეეფრთხეს საფრთხე, ნამდვილად ასეთი რამე ჯერჯერობით აღწერილი არ არის. თუმცა აი ამ ჩივილებით და ამ პრობლემებით ამას საკმაოდ სერიოზული პრობლემა შეიძლება გამოიწვიოს. მაგრამ უშვილობას რატო იწევს კონკრეტულად თქვენ ახლა სხვა ტერმინებით ახსენებთ ენდომეტრიოზს, აი ყველაზე მარტივი ფორმა, ხო?
რატომ შეიძლება ის გახდეს უშუალოდ პროცესი? პირველი რაც ახასიათებს ენდომეტრიოზს, ეს ახასიათებს შეხორცებითი პროცესის განვითარებას. როდესაც შეხორცებითი პროცესი განვითარება მუცლის ღრუში, ყველაზე ფაქიზი ორგანო ქალს აქვს ეს კვერცხსავალი მილები. და ხშირ შემთხვევაში ხდება ამ კვერცხსავალი მილების ასე ვთქვათ ფუნქციონალური დაკეტვა, დახურვა და ბუნებრივია, როდესაც ახლა განაყოფიერების დროს სპერმა არ ხდება ადგილმდებარეობაზე მიწყობა. გარდა ამისა არსებობს ასეთი ენდომეტრიოზის დროს მიმართულება ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ გამოხატულობა, რასაც ქვია ადენომიოზე, ანუ საშვილოსნოს კუნთოვანი შრის დაზიანება. და მაგ დროსაც ბუნებრივია ხდება, ასე ვთქვათ, აი ამ ენდომეტრიოზის, ასე ვთქვათ, ხრიდან ხელშეშლა ფერზიმობისათვის, მაგრამ ამ ბოლო პერიოდში ენდომეტრიოზმა საკმაოდ იმრავლა და ამას აქვს გარკვეულწილად, კი, საკმაოდ გახშირდა, მაგალითად 10 პაციენტიდან, რომელიც მოდის ჩვენთან, დაახლოებით 7 პაციენტს რას ლაპარაკობთ? შეიძლება აღმოუჩნდეს, მე არ ვლაპარაკობ ღრმა ენდომეტრიოზზე, მაგრამ ენდომეტრიოზი შესაძლებელი აღმოაჩნდეს. ანუ პირველი სიგნალი, ესე იგი, მაინც პაციენტისთვის უნდა იყოს ეს ძლიერი ტკივილები, რომელიც ახლავს menstrual დისკომფორტი menstruacიის წინა პერიოდში, ასევე ავისფერი გამონადენი menstrualuri დასაწყისში ან menstrualuri ციკლის ბოლოს. და აი ბოლო პერიოდში რატომღაც მოდა არის ეს, მოდუსაც წამოვიდა თუ არ ვიცი, თუ ჩვენ ექიმები რაღაცაში ვცოდავთ, აი ეს გამრავლებული საკეისრო კვეთები, ეს ერთ-ერთი მაპროვოცირებელი რამ არის ენდომეტრიოზის შეხორცება ხდება, ხო? და მაქინამ ხდება საშვილოსნოს გაჭრა, იქ გაკერვის დროს დიდი ალბათობა არის იმისი, რომ შიდა გარსის, ანუ ენდომეტრიუმის ქსოვილი მოხდეს უკვე ზედაპირზე საშვილოსნოსი, ან მუცლის ღრუში და ეს არის უკვე წინაპირობა თუ ახლავს კიდე კალბატოს იმისა, რომ განვითარდეს ენდომეტრიოზი, ეს უკვე იმისი დიდი ალბათობა, რომ ენდომეტრიალური ნიშნები წავიდეს. თუმცა ერთი გავიგეთ, რომ სიმპტომის გაჩენის შემთხვევაში პირველი რაც უნდა ვქნათ მივმართოთ ექიმს, იმიტომ რომ შესაძლებელია ბევრი სხვა გართულება მოყოს ამას. ჩვენი სტუმარი იყო რამა შარიქიშვილი, სამედიცინო კორპორაცია ევექსის გინეკოლოგიური მიმართულების კოორდინატორი და კარავს მედლაინის გინეკოლოგი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. წარმატებას გისურვებთ. წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. ჩვენ კი გადაცემას დღეს ხუთშაბათი ამოგახსენებათ და ამიტომ იმედის დღე განსაკუთრებით ახუნძლულია სამედიცინო თემებით, იმიტომ რომ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია და ყველაზე მთავარია ჩვენი ჯანმრთელობა. ჩვენ ახლა შევხედავთ აკადემიკოს ფრიდონ თოდუას სახელობის სამედიცინო ცენტრში, რომ ვნახოთ რა ენდოსკოპიური და ენდოსკოპიური ქირურგიის რა მეთოდებით ხდება იქ პაციენტების მკურნალობა. მოდით ერთად ვნახოთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე სტუმარსაც უმასპინძლებთ სტუდიაში. აკადემიკოს ფრიდონ თოდუას სამედიცინო ცენტრის ენდოსკოპიური განყოფილება და ენდოსკოპიური ქირურგიის განყოფილება არსებობს 1991 წლიდან. მე ვარ მამუკა გურგენიძე, განყოფილების პროფესორი, განყოფილების სამეცნიერო ხელმძღვანელი. ენდოსკოპიის განვითარებასთან ერთად მინდა ვთქვა, რომ თუ რამე ინოვაცია იწყებოდა მსოფლიოში, მოდიოდა ამ კლინიკაში და აქედან იწყებოდა ბევრი სიახლე. 2018 წელს შეიქმნა სრულიად ახალი ტექნოლოგია, როდესაც ენდოსკოპიური კვლევის დროს ერთ მომენტად შესაძლებელია უჯრედული კვლევის, ანუ ჰისტოლოგიურ, ციტოლოგიური კვლევა. იაპონიის შემდგომ სამი საკვლევი ცენტრის შემდგომ დადებითი პასუხის მიღების შედეგად საქართველოში ჩამოვიდა იგი 2018 წლის ოქტომბერში. ენდოსკოპია არ არსებობს ბიოპსიის გარეშე. შეიძლება გააფართოვოს მორფოლოგიური კვლევა და შეამციროს არასაჭირო ბიოპსიები. ყველაზე მნიშვნელოვანი ენდოციტოსკოპიაში არის ის, რომ ადრეულ ეტაპზე 0 სტადიაზე შესაძლებელი არის აღმოაჩინო ონკოლოგიური პროცესები. მაშინვე ჩატარდეს სამკურნალო პროცედურა და ადეკვატურად შესწავლილი იქნას მორფოლოგიურად თავიდან ბოლომდე. არა ბიოპსიური მასალა, არამედ მთლიანად ის ქსოვილი, რომელიც ექვემდებარება შემოწმებას. ვის ეკუთვნის, ასე ვთქვათ, ამის გაკეთება? ეს კითხვა ხშირად ისმის ხოლმე იმ პაციენტებს, ვინც ძირითადად პირველად იკეთებს გამოკვლევას
არის 40 წელზე მეტი და რაც თავარია გამოკვლევა უნდა გაკეთდეს ვენური სედაციით, ანუ დაძინებით რასაც უწოდებენ, ავადმყოფს დისკომფორტი რო არ შეექმნას კვლევის დროს და ექიმს ინტერპრეტაციისათვის ძირითადად 99% პროცესების, როგორც ონკოლოგიური, ასევე ანტიბადეგენერაციული მიმდინარეობს ლორწოვანშოში და ამიტომ არის ეს სახუროთი. ერთ მომენტად სრულდება როგორც ენდოსკოპიური რეჟიმებით კვლევა, ამას ემატება ციტოლოგიური კვლევა, ანუ ბიოპსიის ალბათობა, არასაჭირო ბიოპსიის ალბათობა, ბოლო მონაცემებით შემცირდა 60-დან 70%-მდე. ეს საშუალებად საგრძნობლად ამცირებს დაკარგულ დროს წვალებას პაციენტის და ექიმისაც, იმიტომ რომ ორჯერ უწევს ერთი და იგივე პროცედურის წარმოება პრაქტიკულად და რაც თავარია ადრეული აღმოჩენისთვის სხვადასხვა ონკოლოგიური პროცესების. სტუმართან ვაგრძელებთ ჩვენი სტუმარია მამუკა გურგენიძე, ენდოსკოპიური და ენდოსკოპიური ქირურგიის სამეცნიერო ხელმძღვანელი პროფესორი. გამარჯობა, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. პირველ რიგში რომ გითხრათ ზოგადად თანამედროვე ენდოსკოპიის მდგომარეობა როგორია დღეს საქართველოში? დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისათვის, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. ენდოსკოპიის დონე შეიძლება ჩაითვალოს საქართველოში რომ არის კარგი, თავის მატერიალურ-ტექნიკური ბაზით, ინტელექტუალური ბაზით, რაც მთავარია, თუმცა გარკვეული მიმართულებებით აუცილებელია დახვეწა და განვითარება. პრაქტიკულად სრულდება ყველა ის სადიაგნოსტიკო და სამკურნალო პროცედურა, რაც სოფლიოში გარკვეული ოპერაციების გარდა, რომელიც უფრო ლოკალურ ხასიათს ატარებს რეგიონების მიხედვით. განვითარებას რაც შეეხება, ეს უწყვეტი განვითარება მიმდინარეობს ენდოსკოპიის, პირდაპირ დამოკიდებულია ეს, რა თქმა უნდა, ტექნიკის განვითარებასთან. ამასთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ აკადემიკოს თოდუას სამეცნიერო ცენტრში ენდოსკოპიის განყოფილებაში დაინერგა ახალი ტექნიკა, რომელსაც ქვია ენდოციტოსკოპია. რა არის ეს? ენდოციტოსკოპია არის იგივე ენდოსკოპიური კვლევა, ყველა თავის რეჟიმებით, აქ არ არის მარტო თეთრი შუქის რეჟიმი, ვთქვათ, ვიწრო სპექტრის და ასე შემდეგ. ანუ ციტოლოგიური გამოკვლევა მიმდინარეობს ერთდროულად. ეს ტექნოლოგია შემოვიდა სოფლიოში, რა თქმა უნდა, შემქმნელები არიან იაპონელები 2018 წელს და 2018 წელსვე თბილისში ოქტომბერში აკადემიკოს ფრიდონ თოდუას სახელობის ცენტრშიც გაჩნდა ენდოციტოსკოპია. ეს დიდი პატივია საქართველოსის დამერწმუნეთ. ამის განხილვა მიმდინარეობდა ეხლახან ციურიხში, შვეიცარიაში, სადაც შეიკრიბა საექსპერტო საბჭო 30 კაცის შემოადგენლობით და წარმოადგენს რა თან გვექნება საერთოდ საქმე უახლოესი 2-3 წლის განმავლობაში. ერთ-ერთი სამუშაო შეხვედრა არაფორმალური იყო, რა თქმა უნდა, ჩვენ მიერ წარდგენილი მასალა, იმიტომ რომ იაპონიის გარდა არსად არ დგას ჯერჯერობით, ეხლა იდგმება ევროპაში. და საკმაოდ მოწონება დაიმსახურა ჩვენ წარდგენილმა მასალამ, ანუ როგორ ვატარებდით კვლევებს. გარდა ამისა, იგეგმება ხელოვნური ინტელექტის შექმნა სადიაგნოსტიკო და ასევე სამკურნალო პროცედურებში. ეს წარმოდგენილი იყო ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ანუ სხივური თერაპია მაგალითად ის აპარატურა, რასაც ადამიანები მართავენ, იმას ჩაანაცვლებს ხელოვნური ინტელექტი? არა, ხელოვნური ინტელექტი ჩაანაცვლებს ენდოსკოპიაში აღმოჩენას, იმას თუნდაც, რასაც ჩვენ ვაკეთებთ ახლა ენდოციტოლოგიით. წარმოდგენილი იყო, რა თქმა უნდა, საცდელი ვარიანტი, როდესაც საჭირო ზონას მიუახლოვდები ღილაკის დაჭერით, ის თვითონ გაძლევს დაახლოებით მორფოლოგიურ პასუხს, კლასიფიკაციის მიხედვით, რა თქმა უნდა. და სავარაუდოდ რა უნდა შეასრულო, იმიტომ რომ მაშინვე უნდა ჩატარდეს. საერთოდ ყველა პროცედურა უჯობესია ავადმყოფისთვისაც და ექიმისთვის. რომელი დაავადების დროს გამოიყენება ზუსტად ეს ენდოციტოსკოპია? ენდოციტოსკოპია გამოიყენება როგორც ყველა ანტიბადეგენერაციული, ასევე ონკოლოგიური დაავადებების დასადგენად და საჭირო არის სწორედ იმისთვის, რომ ეხლა თქვენ კარგად მოგეხსენებათ და ყველა ადამიანს აქვს ალბათ კონტაქტი გარკვეული ასაკის მერე, როდესაც ხედავთ, რომ დაუსრულებლად მიმდინარეობს კურნალობა ამ ანთებად ლორწოვანზე ეს კუჭი იქნება საღლაპავი თუ მსხვილი ნაწილები, რომელიმე დამეწა უნდა იყოს.
და ამ ზონებშია ყველაზე მეტად საყურადღებო გარდამავალი პროცესების დაჭერა, ანუ ონკოლოგიისკენ მიდრეკილების დაჭერა. ეს ანუ რას ნიშნავს, რომ ეს ახალი აპარატი ენდოცისტოსკოპი, შესაძლებლობას გვაძლევს, რომ ძალიან ადრეულ ეტაპზე მივაგნოთ ჩვენ იმ უჯრედებს, რომელიც შესაძლებელია ჩვენ ჯანმრთელობისთვის ძალიან ცუდი იყოს, ხო? რა თქმა უნდა, შეიძლება ვთქვათ, იგივე ვთქვათ, ნაწლავის პოლიპი არ აღემატებოდეს 3-4 მილიმეტრს, მაგრამ ის სტრუქტურებში იყოს ისეთი ცვლილება, რომელიც არ შეიძლება რომ დატოვო და მაგრამ აქ უკვე დგება საკითხი რა მეთოდით ამოკვეთო ეს ამას პასუხობს ის და გარდა იმისა რომ ადრინდეხა მოჯედულ იმას რომ დაინახავ შენებას ამაზე ადრინდელი მე მგონი ჯერჯერობით ვერ ისენს ვერაფერს მოჩენილი არაფერი არის ნამდვილად გაოცებული ვარ სულ თუ გაქვთ აი ამ აღნიშნული კვლევებისას და თქვათ მკურნალობის სამკურნალო პროცედურებისას რამდენად ხშირია ურთიერთობა მორფოლოგიურ დეპარტამენტთან თუ ეს აუცილებელია ну თვითონ სიტოსკოპია მიუთითებს რომ აქ მონაწილეობას იღებს რა თქმა უნდა მორფოლოგიაც ციტოლოგიაც საქმე იმაშია რომ როდესაც ამ აღნიშნულ ზონებს ხედავ და საჭიროდ მის შესწავლას ეს ბიოპსია შემცირდა დაახლოებით არასაჭირო ბიოპსია 70%-ით ამ ტექნიკის ხარჯზე კი იმიტომ რომ უკვე ზუსტად მიდიხარ იმ ზონაზე რომელიც უნდა გამოიკვლიო მაგრამ ნაწილს კი აღარ იღებ ბიოპსიისთვის რაღაც 1 მილიმეტრიან 2 მილიმეტრს 3 მილიმეტრიანს მთლიანად იმ ზონას თელ კერას და ამ დროს უკვე მორფოლოგის ადგილი ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია იმიტომ რომ იქ უნდა განისაზღვროს არა მარტო არსებული ონკოლოგიური პროცესების არსებობა არ არსებობა, არამედ ინვაზია. ხა მოგეხსენებათ რომ ენდოსკოპიაში 0 საერთოდ ონკოლოგიაში 0 სტადია არსებობს. ანუ იმის ამოკვეთის შემდეგ ადამიანი ჯანმრთელია ჩვეულებრივად. ანუ შესაძლებელია ერთი პროცედურით ჩვენ მოვსპოთ კერა ონკოლოგიური უჯრედის და ამის შემდეგ პაციენტს ოპერაცია არც მცირე ინვაზიური არც ღია წესით აღარ დასჭირდება. ეს ითვლება ენდოსკოპიურ ოპერაციებად, როგორც არის ლორწოვანის რეზექცია, როგორც არის დისექცია. ეს ზონა თუ შესაძლებელია რა თქმა უნდა ენდოსკოპიურად ამის ამოღება და გამართლებულია, მაშინ ამაზე მთავრდება ჩარევა. დიახ. ну ესე იგი ტექნიკა ისე განვითარდა მე მგონი ავადმყოფობა არავის ხსოვს თუმცა აკადემიკოს ფრიდონ თოდუა სამედიცინო ცენტრი ნებისმიერ შემთხვევაში ვიცი რომ ძალიან კარგად დაგვეხმარებიან მადლობა ძალიან დიდი მადლობა ჩვენი სტუმარი იყო მამუკა გურგენიძე ენდოსკოპიური და ენდოსკოპიური ქირურგიის სამეცნიერო ხელმძღვანელი პროფესორი ძალიან დიდი მადლობა ეს ამომწყურავი საუბრისთვის იმედის მომცემია რომ მაინც თუ რაღაცამ შეგაწუხა დღეს უკვე შესაძლებელია ზუსტი სურათით ზუსტი მკურნალობის კურსის იმედია რომ ჩატარება თქვენთან. მადლობა ნახვამდის, გადაცემას კი სხვა თემით ვაგრძელებთ, რომ გახდე პროფესიონალი, ჯერ უნდა ისწავლო და მე აუცილებლად უნდა იმუშაო. სწორედ მათთვის, ვინც ეძებს სამსახურს, ძალიან კარგი ინიციატივა გვაქვს ახალგაზრდებს მიმართავთ. სოციალური მომსახურების სააგენტო ხვალ 5 ივნის ახალგაზრდების დასაქმების ხელშეწყობის მიზნის ფესტივალს მართავს. დასაქმების ფესტივალში მონაწილეობის მიღება შეუძლიათ 18-დან 36 წლამდე ასაკის ადამიანებს. თუ რა სახის სამსახურს თავაზობს ფესტივალი, კომპანიები და რა კომპანია იქნება წარმოდგენილი ამას უკვე ჩვენი სტუმრისგან გავიგეთ მე მინდა მივესალმო მარიამ ბეზარაშვილს რომელიც სოციალური მომსახურების სააგენტოს დასაქმების პროგრამის დეპარტამენტის უფროსი გახლავთ გამარჯობა და დიდი მადლობა მოგზანებისთვის და ამ კარგი საქმისთვის პირველ რიგში აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ რომ ფესტივალზე 60-მდე კომპანია იქნება წარმოდგენილი და უკვე 65 შესაძლებელია 5-მდე კიდევ გაიზარდოს და 100-ზე მეტი ვაკანსია იქნება შეთავაზებული ხო უკვე ალბათ 200 2000-ზე ავიდა უკვე? ну არ ვიცი, ხვალამდე შესაძლებელია. მოდი დავიწყოთ ახლა. გავანკოიოთ, ხო? დავიწყოთ თავიდან. ძალიან დიდი მადლობა ამ საკითხებით დაინტერესებისთვის და თქვენ ყოველთვის მიწევთ დასაქმების ხელშემწყობ საკითხებთან დაკავშირებით სასაუბროთ. პირველი პრობლემაა ყველგან და ჩვენ. ძალიან დიდი მადლობა იმედს და საერთოდ ყველა მედია საშუალებას, იმიტომ რომ ზუსტად თქვენი საშუალებით და მედია საშუალებებით ხდება ამ ინფორმაციის მიტანა იმ ადამიანებამდე, რომლებიც მართლა ეძებენ სამსახურს და ხვალ 12 საათზე საგამოფენო დარბაზის პავილიონში მესამე ექსპო ჯორჯია მესამე პავილიონში ტარდება როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ მთლიანად საქართველოსთან მობილიზაცია 18-დან 26 წლამდე ახალგაზრდების ამ წუთის მდგომარეობით
65 კომპანიის დასტური გვაქვს. თუმცა გუშინ 60 იყო, დღეს უკვე 65-ია და 2000-მდე შრომის ბაზარზე არსებული აქტიური ვაკანსიებით ვიქნებით ჩვენ სამუშაოს მაძიებლებთან წარდგენილი. მინდა გითხრათ, რომ არის აბსოლუტურად ყველა სექტორის ვაკანსიები. ეს არის როგორც ტურიზმის სფერო, საამშენებლო, სამედიცინო, სამომხმარებლო სექტორი და რაც მთავარია, რატო იზრდება დამსაქმებლების რიცხვი და რატო მოდიან ესე აქტიურად ჩვენ ფორუმებზე და ფესტივალებზე? იმიტომ რომ ჩვენ გარდა იმისა, რომ ვთავაზობთ სამუშაოს მაძიებლებს მათ, ასევე ვთავაზობთ იმ სახელმწიფო პროგრამებს, რომელიც უკვე თქვენ ეთერში არაერთხელ გაჟღერებულა. ეს არის მოკლევადიანი მომზადება-გადამზადების კურსების შედეგად კვალიფიკაცია ამაღლებული მოქალაქეები, ეს არის ჩვენი სტაჟირების და სუბსიდირების პროგრამები, რომლის საშუალებითაც დამსაქმებელი თავის საკუთარ ბიუჯეტს ზოგავს, იმიტომ რომ ჩვენ ვერთვებით აი ამ ახალგაზრდების დასაქმების, რა თქმა უნდა, ხელშეწყობის დროს აი ამ სახელმწიფო პროგრამები. ლანგარზე ყავთ უკვე მომზადებული ახალგაზრდები, რომლებიც მზად არიან რომ დაიწყონ მუშაობა. ძალიან ბევრი მზად ყავს, თუმცა მე მინდა აი ზუსტად თქვენი ეთერი გამოვიყენო ამისთვის, ჩვენ ვორქნეთ გოჯიზე დარეგისტრირებულ ყველა მოქალაქეს გაუგზავნეთ მოკლე ტექსტური შეტყობინება, სატარდება, როგორ ტარდება. სამწუხაროდ რაღაცა შეფერხებულია მათი რაოდენობა, ზარები უფრო მეტია და ზუსტად მინდა ვისარგებლო, აუცილებლად ნუ გაატარებენ ამ SMS შეტყობინებას, შევიდნენ, იქ არის სოფტი ჩართული და დარეგისტრირდნენ, რომ ხვალ მოდიან. დღესაც შეუძლიათ რომ რეგისტრაცია გაიარონ. ხვალდილამდე ეს ხდება, იმიტომ რომ ჩვენ უფრო კარგად წარმართავთ და არანაირი რიგები არ შეიქმნება და მათ კომფორტზე ვიზრუნებთ. თუმცა ნებისმიერ ადამიანს, რომელიც არ არის ვორქნეთ გოჯიზე დარეგისტრირებული, თავარია ჰქონდეს პირადობის დამადასტურებელი მოწმობა და სურვილი იმის, რომ დასაქმდეს და გვესტუმროს ხვალ 12 საათზე. თქვენ სფეროები აღნიშნეთ ზემოთ, თუმცა კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ, ჩამოვთვალოთ რა პროფესიებია, რა ვაკანსიებს თავაზობთ. აბსოლუტურად ყველა ჩვენ 53 პროფესიაში ქონდა წელს მომზადება-გადამზადების კურსები. ეს არის შრომის ბაზარზე არსებული მოთხოვნადი პროფესიები და შესაბამისად გვაქვს ვაკანსიები სამედიცინო სექტორიდან, საამშენებლო სფერო, ტურიზმი, სამომხმარებლო სფერო. აი აბსოლუტურად ყველა. 18-დან 36 წლამდე ეს არის ახალგაზრდული ასაკი და ზუსტად ეს იცით რას ემსახურება. თქვენ ალბათ ხშირად გაგიგიათ, რომ თან ახალგაზრდა უნდა დამსაქმებელს და თან კვალიფიცირებული. აი ზუსტად ეს ორი ერთში ამას უწყობს ხელს ეს ფესტივალი და ზუსტად ეს ჯობფესტი ევროპული მაგალითი გვაქვს გადმოტანილი, მეორე ტარდება საქართველოში ჩვენი მეშვეობით და გვინდა რომ კვალიფიკაციაც მივცეთ ახალგაზრდებს და აღარ გქონდეთ დამსაქმებელს სათქმელი რომ მარტო ახალგაზრდაა და შესაბამისი კვალიფიკაცია არ აქვს. ასე რომ ნებისმიერი მსურველი ხვალ შეუძლიათ 12 საათზე 5 ივლისს 12 საათზე მესამე პავილიონში პირადობის დამადასტურებელი მოწმობით გვესტუმრონ და თუ თავიანთი უნდა დარეგისტრირდეთ ვინც არ არის დარეგისტრირებული ისინიც და თუ ეკნებათ თან CV რამოდენიმე ეგზემპლარი, ეს უფრო გაუადვილებთ დამსაქმებელთან, კი, კომუნიკაციას, თუმცა შემოვლენ რა აი ამ დიდ სივრცეში იქნება, თქვენ თქვით რომ წარმოდგენილი იქნება დამსაქმებელიც და დასასაქმებელი, მათ რა კომუნიკაცია ექნებათ ერთმანეთში? აი ზუსტად შემოვლენ რა აი ამ ერთიან სივრცეში, ხვდებიან ჩვენი სპეციალისტები, ვინც არ არის დარეგისტრირებული, არეგისტრირებენ, ვინც დარეგისტრირებულია, მოკლე გამოკითხვა ხდება, რა უნარჩვევები აქვთ, რას ეძებენ, რა სამსახურს, რომ იმ პროფილით გადავამისამართოთ. გასაუბრებაზე მოდიან ხვალ. და ერთად 65 კომპანიასთან ეს არის ძალიან რეალური შედეგის დასადები ღონისძიება, ვისაც აქვს სურვილი, რომ მოძებნოს თავისთავი აი ამ ღიაბაზე. სახლში ჯდომით მხოლოდ არ გამოვა არაფერი და ჩვენც უნდა მივეხმაროთ ჩვენს თავს და ამიტომ ვინც არ ხართ დარეგისტრირებული და ვინც ეძებთ სამსახურს, ვინც ხართ 18-დან 36 წლამდე, შეგიძლიათ რომ დღევანდელი დღე გამოიყენოთ იმისთვის, რომ დარეგისტრირდეთ, ხვალდილის ჩათვლით worknet gov.gz-ზე, ხომ ასეა? და ხვალ უკვე მიბრძანდებით საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიას მესამე პავილიონში 12 საათიდან 3 საათის განმავლობაში. 3 საათი გრძელდება, 3 საათი, ამიტომ ვთხოვ ყველას, რომ ხო ისე დროს არა, როდესაც დამსაქმებლებიც უკვე წასვლას ხშირად ესეც ხდება. სამს რომ 10 დააყდება, ვთქვათ ნუ მე. ხო, დროულად
მათ და რაც მთავარია, ვინც ხვალ ვერ მოახერხებს მოსვლას, იმედი არ გაიტეხონ, იმისა ჩვენ ეს ტრადიცია თუ აქციეთ, ფორუმები, ფესტივალები, სექტემბრიდან ყველაფერი ისევ გაგრძელდება. დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ, ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოვდა, თუმცა ძალიან სევდიანად უნდა დავასრულოთ გადაცემა. ჩვენი კოლეგა გიორგი გოგიჩაიშვილი, იგივე გოგიჩა, მას ყველა იცნობდა როგორც გოგიჩა. არა მარტო ჩვენთვის, ბავშვებისთვის, ყველაზე ტკბილი, ყველაზე ალალი და ყველაზე გულწრფელი ადამიანი. აი ხლა თქვენ ხედავთ კადრებს, ეს არის ერთ-ერთი ბოლო სტუმრობა ჩვენს გადაცემაში, იგეგმებოდა დიდი კონცერტი, სადაც გოგიჩა უნდა ყოფილიყო ერთ-ერთი მთავარი გმირი. აი ეს არის ჩვენი გოგიჩა, რომელიც მართლა ძალიან მიყვარს, არა მარტო მე ბავშვები ალბათ. მიყვარს ნანიკო, არც კი ვიცი, ანუ გოგიჩას სახელის გაგონებაზე არსებობს ადამიანი, ვისაც აი არ ახსენდება მართლა ყველაზე კეთილი, კარგი ადამიანი და ნამდვილად. მოკლედ კიდევ ერთხელ მოусმინოთ გოგიჩას ერთ-ერთ ბოლო ჩანაწერს. ცხოვრება არის ძალიან კარგი და მშვენიერი. რაც არ უნდა მოხდეს, ხო? მაინც გენიალურია ცხოვრება. მithumetes ბავშვების თვალებით თუ უყურებ და ამ ბავშვებს როგორი თვალები აქვს, სახისთან შედარებით უფრო დიდი თვალები აქვს. უფრო მეცხედავენ ესენი და რაღაც ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება. მე თუ დღეს თქვათ მაღალი ვარ და კარგად გამოვიყურები, მარტო იმის ბრალი კი არ არის გენეტიკის. ეს იმის ბრალიც არის, რომ ბავშვებთან მაქვს ურთიერთობა ბევრი წელია, თორე მე ვიქნებოდი მეტრაათი. მეტი არ გაიზრდება. აი ესეთი იყო ჩვენი გოგიჩა, ყველასთვის ძალიან საყვარელი და ალბათ, როდესაც ბავშვებს ძალიან უყვარხარ, ეს კიდევ რაღაცა სხვა რამის მაჩვენებელია, ხო? ნამდვილად, მე სამწუხაროდ არ ვიცი, ძალიან მიჭირს ამაზე საუბარი, მაგრამ გოგიც მშვიდობით. მადლობა რომ გვიყურეთ, ნახვამდის.